ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის წიგნის სახლში ლიგამუსი გუშინ მკითხველთან შეხვედრა გაიმართა ლევან ბერძენიშვილმა და ლაშა ბუღაძემ წითელი რეჟიმის ვერდიქტსა და თავისუფლების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ლექციის თემა იყო თვითმფრინავის ბიჭები ეპოქის ჭრილში, შეხვედრა თბილისის მუზეუმების გაერთიანებისა და კოტე, სოსო და სოსო წერეთლების მემორიალური ბინა-მუზეუმის ორგანიზებით გაიმართა 1 მარტს მხატვარ სოსო წერეთლის დაბადების დღე. ლექცია სწორედ მის ხსოვნას მიეძღვნა. ამისოდეთ იმაზე ვილაპარაკე რა ზნეობრივად რა იყო საბჭოთა კავშირი. ჩვენ გვიჭით ახალგაზრდებისთვის ახსნა, იმიტომ რომ იმათ არ უცხოვრიათ ამ მონობაში და მათ არ იციან ამ მონობის არაფერი. მათ ეჩვენებათ, რომ ეს იოლი საქმე იყო და ისინი ასე არ მოიქცეოდნენ და უფრო ღირსეულები იქნებოდნენ, მაგრამ შიშობ, რომ სამწუხაროდ ეს ასე არა, ამიტომ ყოველთვის ვცდილობთ ასე შეხვედრის გამოყენებას იმისთვის, რომ შეიძლება მეტი სიმართლე ვთქვათ.